ამითა ჰგავს ცათა სასუფეველი მეფეს, რომელმაც გადაწყვიტა ანგარიში გაესორებინა თავისი მონებისთვის. და როცა ანგარიში სწორება დაიწყო, წარუდგინეს მას ერთი, რომელსაც მისი 10,000 ტალანტი ემართა. დარაკი გადახდის თავი არ ჰქონდა, მისმა მეფემ ბრძანა: გაეყიდათ ისიც, მისი ცოლიც, მისი შვილებიც, მთელი მისი სარჩო საბადებელიც და ვალი დაეფარათ. დაემხო მონა, თაყვანისცა და უთხრა: შემიბრალე მეფეო და მთელ ვალს გადაგიხდი. შეიბრალა მეფემ თავისი მონა, გაუშვა და ვალიც აპატია. მაგრამ წავიდა ეს მონა და ერთ თავის ამხანაგს შეხვდა, რომელსაც მისი 100 დინარი ემართა. ყელში სწვდა, დახრჩობა დაუპირა და შესძახა: ჩემი ვალი დამიბრუნეო. ამხანაგი ფეხებში ჩაუვარდა და შეევედრა: ცოტაც მაცალე და მთელ ვალს გაგისტუმრებო. მაგრამ მან ყური არ ათხოვა, არამედ წავიდა და ვალის გადახდამდე ციხეში ჩააგდებინა იგი. ეს რომ მისმა ამხანაგებმა დაინახეს, ძალიან შეწუხდნენ. წავიდნენ და მეფეს მოახსენეს ყველაფერი, რაც მოხდა. მაშინ მეფემ დაიბარა მონა და უთხრა: შებოროტო, მთელი ვალი გაპატიე, რა გიღამთხოვე. ნუ თუ არა გმართებდა, ისე შეგებრალებინა შენი ამხანაგი, როგორც მე შეგიბრალე შენ. განრისხდა მეფე და მტანჯველებს მისცა ხელში, ვიდრე არ გადაიხდიდა მთელ თავის ვალს. რამდენადაც 100 დინარი განსხვავდება 10,000 ტალანტისაგან, იმდენადვე დიდია სხვაობა ღვთის წინაშე ჩვენს ცოდვებსა და ჩვენდამი მოყვასის არასორ ქმედებებს შორის. ქსურს რომ ცოდვები მოგეტევოს, მაშინ თავადაც მიუტევე მოყვას შენ წინაშე ჩადენილი ცოდვები. თუ შენ არ მიუტევებ ძმას თავის ცოდვებს, მაშინ არც უფალი მოგიტევებს შენს ცოდვებს.